საქართველოსა და ევროკავშირის ასოცირების შეთანხმების გაუქმება სულაც არ არის გამორიცხული, თუ ჩვენი ქვეყნის ხელისუფლება ასე გააგრძელებს მოქმედებას. ამას არ გამორიცხავენ ევროპარლამენტარები და ამას ღიადაც აცხადებენ. ხელისუფლების ქმედებებში კი იგულისხმება მესამე პრეზიდენტის დაპატიმრება და ამ უმრჩევლის ნებაზე ძალადობით ჩატარებული არჩევნები, რასაც შემდეგ გაყალბებების ფაქტებიც ემატება. დასავლეთი უმკაცრეს და მკაფიოდ ნეგატიურ შეფასებას აძლევს ქართული ოცნების გადაწყვეტილებებს ორივე მიმართულებით, მიხეილ სააკაშვილის დაკავება და არჩევნები. ჩვენი ხელისუფლება კი ტრადიციულად აგდებულად პასუხობს საერთაშორისო პარტნიორებს. როდესაც ადამიანი ერთმანეთს ადარებს 2012 წლის და 2021 წლის არჩევნებს, იმას რა უნდა მოგითხო მე არ ვიცი. ის ადამიანი, რომელმაც 2021 წლის არჩევნები 2012-ისას შეადარა, ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორის, ამერიკის შეერთებული შტატების სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის საპატიო წევრი ჯიმ რიში იყო. 2 ოქტომბრის არჩევნები იყო დაუჯერებელი იმედგაცრუება და დრამატული დაშორება 2012 წლის არჩევნებისგან, წერია მის ოფიციალურ განცხადებაში. იმ კაცმა არ იცის, თქვენ ხო იცით რა ხდებოდა 2012 წელს საქართველოში. იმ კაცმა არ იცისო, ასე მოიხსენია შეერთებული შტატების სენატორი ჯიმ რიში ირაკლი კობახიძემ. თქვენ უნდა ეს ქართველი არ არის და არის ის რა ხდებოდა, მაგრამ თქვენ არ ვიცით შეიძლება ბავშვი იყავით მაშინ და არც ჩვენ ვიყავით ბავშვები და ჯიმ რიში მით უმეტეს 2012 წელს სენატორი 69 წლის იყო, როდესაც არჩევნებზე დამკვირვებლად თავად ჩამოვიდა. მე საქართველოში 2012 წელს ვიყავი არჩევნებზე, როგორც ამერიკის მხარის ოფიციალური დამკვირვებელი. ჩვენთვის შთამბეჭდავი იყო თუ როგორ წარიმართა არჩევნები. 2012 წელს რაც ხდებოდა, ის იყო წარმოუდგენელი რამ. ის წარმოუდგენელი რამ, რაც 2012 წლის არჩევნებზე მოხდა, თავისი თვალით არა მარტო ჯიმ რიშმა, არამედ სენატის ევროპისა და რეგიონული უსაფრთხოების ქვეკომიტეტის დემოკრატმა თავმჯდომარემაც ნახა და ისე მოეწონა, რომ წლების შემდეგ, როდესაც დონალდ ტრამპის მხარდამჭერებმა კაპიტოლიუმზე შტურმი განახორციელეს, კონგრესის გაერთიანებულ სხდომაზე სენატორმა ჯინ შახინმა მაგალითად სწორედ ის არჩევნები და სააკაშვილი მოიყვანა. გაიხსენა თუ როგორ ჩამოვიდა ის იმ კაცთან, სენატორ რიშთან ერთად საქართველოში 2012 წლის ოქტომბრის არჩევნებზე. ნათლად მახსოვს, მივედით მასთან სახლში. დავსხედით და ვისაუბრეთ იმაზე, რომ დემოკრატიის მთავარი ნიშანი, რისთვისაც პრეზიდენტობის 8 წლის განმავლობაში ბევრს მუშაობდა, ხელისუფლების მშვიდობიანად გადაცემა იქნებოდა იმისთვის, ვინც ამ უმრჩეველმა აირჩია. ამრიგად პრეზიდენტმა სააკაშვილმა ჩვენ მოგვისმინა და მშვიდობიანად დატოვა ხელისუფლება. მნიშვნელოვანია, მომავალი თაობა აცნობიერებდეს, რომ ამერიკა, როგორც დემოკრატიები ყველგან, დაფუძნებულია ძალაუფლების მშვიდობიან გადაცემაზე. დღეს კი 2021 წლის 2 ოქტომბრის არჩევნების შეფასებისას ჯინ შახინი საქართველოსთან ურთიერთობის გადახედვაზე ალაპარაკდა. საქართველოს მთავრობა ვერ გადაფარავს მნიშვნელოვან შეშფოთებას საარჩევნო დარღვევების, დაშინების, ხმების მოსყიდვისა და კანდიდატებზე ზეწოლის გარშემო. საქართველოსა და შეერთებული შტატების ურთიერთობა მოითხოვს, რომ საქართველომ დაიცვას მისი დემოკრატიული პრინციპები. მე გავაგრძელებ მოწოდებებს ქართველი კანონმდებლობის მიმართ, რომ მათ ეს პრინციპები შეასრულონ. თუ ეს ასე არ იქნება, ამას ჩვენ ორმხრივ ურთიერთობებზე ცუდი გავლენა ექნება, რაც არავის ინტერესში არ შედის. პატრონ ჯინის შახინი შეიძლება ემყარებოდეს აქაური მაგალითად ადგილობრივი რომელიმე პოლიტიკოსის, მედია საშუალების ან ვინმე სხვას მოსაზრებას, მაგრამ ეს არც ერთ შემთხვევაში ფაქტებით გამყარებული მოსაზრება არ არის. ბატონო სარჯვალაძე, ქალბატონი შახინის განცხადება ეუთო ოდიარის, შეერთებული შტატების საელჩოსა და ევროპარლამენტარი დამკვირვებლების დასკვნებს ემყარება, რომელთაც არჩევნების მეორე დღეს განაცხადეს, რომ საარჩევნო დარღვევების, ამ მრჩეველზე ზეწოლის, დაშინების, ამ მრჩეველთა მოსყიდვის, ადმინისტრაციული რესურსის ბოროტად გამოყენების, უთანასწორო პირობებისა და დაშინების შესახებ ფართოდ გავრცელებულმა ბრალდებებმა საარჩევნო პროცესი საგრძნობლად დააზიანა. ხდებოდა ღია დაშინება და ზეწოლა მედიასა და ადამიანებზე. ადმინისტრაციული რესურსი მარტო ბოროტად კი არა, მასიურად ბოროტად იყო გამოყენებული. ანა ფოტიგა ერთ-ერთი იყო იმ 7 ევროპარლამენტართაგან, რომელიც საქართველოში დამკვირვებლად ჩამოვიდა. გვიყვება, რომ თავისი თვალით ნახა დაშინებისა და ამ მომრჩევლებზე ზეწოლის ფაქტს.
ფაქტები. მეორე ტურს აღარ დააკვირდება. ამიტომაც ის პოლიტიკურ განცხადებებს აღარ ერიდება. მან და მისმა 60-მა ევროპარლამენტარმა კოლეგამ, რომლებიც ევროპელი კონსერვატორებისა და რეფორმისტების ჯგუფის წევრები არიან, ოფიციალური განცხადება გამოაქვეყნეს, რომელშიც წერია, რომ პრეზიდენტ სააკაშვილს სრული უფლება ჰქონდა დაბრუნებულიყო სამშობლოში და რომ ბრალდებები, რომლებიც მართულ პარტიას მის წინააღმდეგ აქვს წარდგენილი, სრულიად უსაფუძვლოა. ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერ სააკაშვილის მთავრობის სხვა ოფიციალური პირების შესახებ გამოტანილი გადაწყვეტილების შემდეგ, რომლითაც მათ წინააღმდეგ საქმეები პოლიტიკურად მოტივირებულად აღიარეს, შეგვიძლია გამოვიტანოთ დასკვნა, რომ პრეზიდენტ სააკაშვილის საქმეც მათ მსგავსად პოლიტიკურადაა მოტივირებული. შთამბეჭდავია სააკაშვილის დროინდელი საქართველოს მიღწევები, იქნება ეს ეკონომიკური ზრდა თუ გზების გაჭრა დასავლეთთან. ურთულესი გეოპოლიტიკური გამოწვევებისა და რუსეთის მხრიდან აგრესიის მიუხედავად, საქართველო დამოუკიდებელი დარჩა. სააკაშვილმა აღმოფხვრა კორუფცია, გაატარა დიდი რეფორმები, გაზარდა საქართველოს მოქალაქეებში ევროინტეგრაციის სურვილები. იმედი მაქვს, რომ საქართველოს ხელისუფლება მომცემს უფლებას მიხეილ სააკაშვილი ციხეში მოვინახულო. დიახ, ჩვენ ევროპარლამენტარები ვგეგმავთ მიმართოთ მათ თხოვნით, მაგრამ არ ვიცი რა პასუხი გვექნება. ერთი რამ მინდა მათ ვუთხრა. კომუნისტების დროს მარშალის კანონის პირობებშიც კი პოლონეთის მთავრობა უცხო ქვეყნების პერსონალს ციხეში შესვლისა და პატიმრების ნახვის უფლებას აძლევდა. ევროპარლამენტის დეპუტატი იაცეკ სარიუშ-ვოლსკი ამბობს, რომ საქართველოს მეგობრები მესამე პრეზიდენტის ციხიდან დახსნისთვის ყველაფერს გააკეთებენ. ბრალდებები მის წინააღმდეგ შეთითხნილია. მას არაკანონიერად აჩერებენ ციხეში. საქართველოს მთავრობა კანონს არ ღვევს და არ მალავს, რომ ეს შურისძიებაა. ჩვენ მის დაუყოვნებლივ გათავისუფლებას მოვითხოვთ. თუ ეს ასე არ მოხდება, ევროკავშირმა საქართველოს ასოცირების ხელშეკრულების შეჩერება უნდა განიხილოს, რადგან საქართველოში დემოკრატიის უკუსვლაა და მთავრობა არ ღვევს იმ მთავარ პრინციპებს, რომლებიც ამ ხელშეკრულებაშია გაწერილი. საქართველოს მეგობრებს კარგად გვახსოვს პრეზიდენტ სააკაშვილის მიღწევები. თუ როგორ მოაბრუნა მან საქართველო დასავლეთისკენ და როგორ შეაქცია ზურგი პუტინის რუსეთს. მას ჩვენი გვერდში დგომა სჭირდება და ის ამას აუცილებლად მიიღებს. ამასობაში ჩვენი პრემიერ-მინისტრი იქით იმუქრება. ღარიბაშვილის აღიარებას, რომ ხელისუფლება მესამე პრეზიდენტს პოლიტიკურად დევნის, პირველი კარლ ბილტი გამოეხმაურა. მან თავის ტვიტერის გვერდზე დაწერა, რომ მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ ბრალდებები პოლიტიკურად არის გადაწყვეტილი. კარლ ბილტის რომელია შემახსენით? შვედეთის ყოფილ პრემიერ-მინისტრს თქვენგან განსხვავებით მთელი მსოფლიო იცნობს. თუმცა თუ მისი ტვიტი გაღიზიანებთ, მასზე გაცილებით კრიტიკული განცხადება გამოაქვეყნეს ევროპარლამენტარებმა ანდრიუს კუბილიუსმა და რასა ჯუკნევიჩიანემ, სადაც წერია, რომ ბატონი სააკაშვილის წინააღმდეგ საქმე პოლიტიკურია და რომ ევროკავშირის ნებისმიერ ქვეყანაში მთავრობის წარმომადგენლისგან ამგვარი განცხადების შედეგი მისი დაუყოვნებელი გადადგომა იქნებოდა. ეს კატასტროფაა, გულწრფელად რომ გითხრათ, ყველაზე ცუდი რამ, რაც ბოლო წლების განმავლობაში საქართველოში მომხდარა, ეს არის ყავდეს სააკაშვილი ციხეში და ამ დროს პრემიერი ამბობდეს, რომ თუ კი ის კარგად არ მოიქცევა, სხვა მუხლებს დაუმატებს. ღარიბაშვილმა თავად ახადა ფარდა იმას, რომ ეს პოლიტიკური დევნაა, ევროკავშირთან ურთიერთობის ანაბანაა, ის რომ სასამართლო არ უნდა იყოს პოლიტიზირებული. ამას ასე არ დავტოვებთ, ევროკავშირიდან მეტი და მეტი რეაქცია იქნება. თქვენ ალბათ არ გესმით, რომ ჩვენ, ვისაც გტკივა საქართველო, ჩვენ გვიჩნდება კითხვა, რა უნდათ მათ, რამდენად შორს სწავლენ და თუ თქვენ ავტორიტარიზმისკენ მიდიხართ, ევროპისგან ძალიან შორს, რუსეთის კლანჭებში აღმოჩნდებით. ეს მარტო მიშაზე არაა, არც გაყალბებულ არჩევნებზე. ეს არის მთელი ერის ორიენტაციაზე. მოგწონთ თუ არა სააკაშვილი, ეთანხმებით თუ არა მას, ეს ამას სცდება და ახლა მთელი ერის ბედი წყდება. დიახ, მომავალ დღეებში და კვირებში საქართველოს ბედი წყდება და ყველა, ვისაც საქართველოზე გული შესტკივა, აუცილებლად მოგაწვდენთ ჩვენს ხმებს. ქართულმა ოცნებამ თავისი სტანდარტი ჩამოაყალიბა. არ აინტერესებს არც ამერიკელების, არც ევროპელების მითითება, მოწოდება,
თხოვნა. დასავლელი პარტნიორები პირდაპირ მნიშვნელობით მგლის თავზე სახარებას კითხულობენ. ოღონდ ევროპარლამენტარების განცხადებას ახარება არ არის უკაცრავად, მაგრამ ვაშინგტონი და ბრიუსელი თვალის დახუჭვას აღარ აპირებენ. ამ ყველაფერს ქართული ოცნებისთვის ცუდი შედეგები მოჰყვება, მაგრამ სამწუხარო ისაა, რომ ამ დროს ქვეყანა ზარალდება. are few Georgians that have the international visibility. ძალიან ცოტა ქართველია, ვისაც ისეთი საერთაშორისო ცნობადობა და პატივისცემა აქვს, როგორიც მიხეილ სააკაშვილს. დასავლეთი მას კარგად იცნობს. საქართველოში დაბრუნებისას ის რისკზე წავიდა. მიზანი მსოფლიო ყურადღების გადმოტანა იყო ქვეყანაზე, სადაც დემოკრატია უკან მიდის. ცხადია, რომ ქვეყანა ერთი ჩრდილოვანი ფიგურის, ოლიგარქის მიერ კონტროლდება. სააკაშვილის ჩასვლის შემდეგ საქართველოს საერთაშორისო საზოგადოების ყურადღების ცენტრში მოექცა. მთავრობა ვეღარ შეძლებს ამის იგნორირებას და ასე დიდ ხანს ვეღარ გააგრძელებს. გამიკვირდა, როდესაც გავიგე, რომ პრეზიდენტმა სააკაშვილმა შიმშილობა გამოაცხადა. თუმცა შიმშილობა მსოფლიო ისტორიის ცნობილი ნაწილია. ის ხომ ადამიანის ტანჯვას უსვამს ხაზს. ნელსონ მანდელა შიმშილობდა და ამან მისთვის ძალიან კარგი შედეგი მოიტანა. Nelson Mandela worked for him. ყველაზე პოპულარულმა ონლაინ ბეჭდურმა თუ სატელევიზიო მედიებმა საქართველოს მესამე პრეზიდენტს არაერთი სტატია თუ გადაცემა მიუძღვნეს. Я называю праведником мира Михаила Саакашвили. მიხეილ სააკაშვილს მე მშვიდობის მქადაგებელს ვუწოდებ. ის დაბრუნდა საქართველოში, რომ ადამიანების უბლებებისთვის იბრძოლოს. იბრძოლოს დემოკრატიისთვის და სამართლიანობის გამარჯვებისთვის. დაიჭირეს, ახლა საკანშია. შიმშილობა გამოაცხადა და მისი სიცოცხლე საფრთხეშია. ამ შემთხვევაში და მარტო ამ შემთხვევაში არა, ის ყოველთვის მშვიდობის მქადაგებელია. Саакашвили не только в этом, он реально тоже праведник мира. დასავლური პრესა ერთიანია იმ ფაქტის შეფასებაში, რომ მიხეილ სააკაშვილი პოსტსაბჭოთა სივრცეში ყველაზე მნიშვნელოვანი და გავლენიანი პოლიტიკოსია. სიტუაციას ყველაზე შთამბეჭდავად ჟურნალი Forbes-ი აფასებს. რაც ახლა თბილისში მოხდა, თქვენს შეგეხებათ და რატომ უნდა აინტერესებდეს მსოფლიოს ის, თუ რა ხდება პატარა შორეულ კავკასიის რესპუბლიკაში? პასუხი ერთია, ეს მსოფლიო მასშტაბით პუტინის წინააღმდეგ ბრძოლისთვისაა მნიშვნელოვანი. არ შემდგარი ქვეყანა, რომელიც კორუფციისგან ინგრეოდა, სააკაშვილმა ძლიერი ეკონომიკის მქონე დემოკრატიულ სახელმწიფოდ აქცია და მისი გადარჩევაც მხოლოდ ამიტომ გახდა შესაძლებელი. მან ყველას დაუმტკიცა, რომ მოსკოვის ყოფილ კოლონიას შეუძლია გამჭვირვალე, წარმატებულ, ლიბერალურ ქვეყნად იქცეს. კრემლმა ეს ვერ აიტანა. მოსკოვმა აჩვენა მსოფლიოს, თუ როგორ უნდა გამოიყენოს საზოგადოება საკუთარი თავის წინააღმდეგ, სანამ ის თავად დემოკრატიული გზით არ აირჩევს ისეთ ლიდერს ამ პარტიას, რომელიც კონტროლირებად დემოკრატიას შექმნის და არასდროს წავა. ოლიგარქმა ბიძინა ივანიშვილმა კი მათ მშვიდი ცხოვრება შესთავაზა. დიდი ძილი. ახლა ერთადერთი შანსი, რომ მოხდეს დიდი ცვლილება და ოპტიმიზმის დაბრუნება, არის სააკაშვილის პერსონა. ის არ არის უნაკლო პოლიტიკური ფიგურა, მაგრამ არის ყველაზე მამაცი, გამოცდილი და შეუძლია ყველაზე უიმედო მდგომარეობაც კი შემოაბრუნოს.